ამაჩობა ეს არის JavaScript-ის ვიდეო გაუკეთილი ნომერი 33. ამ ვიდეო გაუკეთილში ავხსნით class inheritance. რისი მეშვეობითაც შეგვიძლია ერთი კლასიდან მისი მეთოდები და პარამეტრები გამოვიყენოთ სხვა კლასში დაკოპირების გარეშე. მაგალითად, ზოგადად როცა პროგრამირებას მიყვებით, უმჯობესია რომ ერთი და იგივე კოდი არასდროს არ გავიმეოროთ და ამაში დაგვეხმარება ზუსტად ეს inheritance. Თუ გვაქვს კლასი, რომელიც აკონტროლებს ახალ და რეგისტრირებულ იუზერებს, მომხმარებლებს, და ჩვენ გვინდა რომ შევქმნათ ახალი კლასი, რომელიც იქნება ადმინისტრატორი. ადმინისტრატორს უნდა ჰქონდეს ყველა შესაძლებლობა, რაც ჩვეულებრივ მომხმარებელს ექნება, პლუს რაღაცეები. და ახლიდან რო არ უწეროთ მომხმარებლისთვის საჭირო კოდი, ინჰერიტენსი შეგვიძლია მივანიჭოთ ამ ადმის ეგ კოდის სრულიად და დავამატოთ სხვაც, რომელიც მხოლოდ ადმინებს ექნებათ. თვალსაჩინოებისთვის დავწეროთ ეს ყველაფერი. პირველად შევქმნი ობჯექტს. ჩვენ შევქმნით კლასი და კონსტრუქტორი. კლასს ჰქვია იუზერი, მომხმარებელი, ხოლო კონსტრუქტორში გვაქვს მითითებული მისი პარამეტრები, რომელიც არის სახელი, username, email და პაროლი. ჩვენ ამ კლასშივე ვიყენებთ document.writes, სადაც ვამბობთ მომხმარებლის სახელად მისი სახელი დარეგისტრირდა და დამადასტურებელი კოდი გამოიგზავნა მისამართზე this email, ანუ email-ზე, რასაც მიუთითებენ. ეხლა, როდესაც შევქმნით რაიმე object, რომელიც იქნება ახალი user-ი, შევქმნათ new user მაგალითად და პარამეტრებში უთითებთ ყველაფერს. ამის საშუალებით ეხლა ჩვენ შევქმნით ობჯექტის სქემა და თვითონ ობჯექტი. რა თქმა უნდა, ამის შექმნა უკვე ვიცოდით როგორ კეთდებოდა. ამ ვიდეოში უნდა ავხსნათ ეხლა ინჰერიტენსი. პირველ რიგში ვნახოთ თუ ეს ყველაფერი იმუშავებს. ეხლა საშუალება უნდა იცოდეთ ჩვენ კოდს, რომ იმუშაოს ჩვენ საიტზე. ამიტომ შევქმნათ რაიმე მეთოდი. და გამოვიძახოთ ეს მეთოდი. რომელი მეთოდიც გამოიტანს ეკრანზე ამ ყველაფერს, რაც მეუთითეთ. მაგრამ თავიდან უნდა მივუთოთ აუცილებლად ობჯექტის სახელი. ნახოთ ახლა. დაგვავიწყდა კლასის სახელის მითითება. ახალი user-ი უნდა მივუთოთ ყოველთვის, ან ახალი კლასი ზოგადად, როდესაც გვინდა რომ ახალი ობჯექტი შევქმნათ. და ახლა უკვე გამოვიდა ეკრანზე. მომხმარებელი სახელად გუჯა დარეგისტრირდა და დამადასტურებელი კოდი გამოიგზავნა მისამართზე gujait.mail.com. როგორც აღვნიშნეთ, რა უნდა მოხდარიყო. შემდეგ ახსნათ უკვე ინჰერიტენსი. ეხლა გვინდა რომ შევქმნათ ადმინისტრატორი. ინჰერიტენს ზოგადად მუშაობს, როდესაც ერთი კლასიდან მეორე კლასში გადაგვაქვს ღირებულებები და კოდი. ამიტომ შევქმნათ ახალი კლასი. ამასაც ჭირდება თავისი კონსტრუქტორი. ამ კლასმა რომ inherit-ი გაუკეთოს სხვა კლასის კოდს, აუცილებლად ჭირდება რომ დავწეროთ extend. Extend და რას აგრძელებს, რომელ ღირებულებებს იღებს. და ვაკოპირებთ ამ სახელს. ეს ნიშნავს რომ ეს კლასი ამ კლასიდან იღებს მთლიან კოდს. ჩვენ თუ კონსტრუქტორს არ ჩაუწერთ, ამ კონსტრუქტორს გამოიყენებს როგორც არის ზუსტად ისე, მაგრამ თუ გვინდა რომ კონსტრუქტორში რაიმე პარამეტრი დავამატოთ, ჩვენთანაც უნდა ჩაუწეროთ კონსტრუქტორი. სხვა შემთხვევაში პარამეტრებს ვერ დავამატებთ, მაგრამ შეგვიძლია სამაგიეროდ კონსტრუქტორის გარეშე ფუნქციონირება დავამატოთ. თუ აქ მხოლოდ პრინტი გვაქვს, შეგვიძლია სხვა რაიმე მეთოდი დავამატოთ. ჯერ ვცადოთ თუ შეუძლია პრინტის გამოყენება ადმინის კლასს. შევქმნათ ახალი ცვლადი. ეხლა რა გავაკეთეთ? შევქმნათ ცვლადი, რომელსაც მივაჭრის ობჯექტი ღირებულება და ეს ობჯექტი არის ადმინის კლასი. დან. ანუ ღირებულები გვენარეთ მეუთითოთ. ახალი ობჯექტი შევქმნით, რომელიც არის ადმინის კლასიდან. შიგნით ადმინის კლასში არაფერი არ აწერია და ვნახოთ თუ მაინც შევძლებთ რაიმეს გამოტანას ეკრანზე, როგორც აქ წერთ, რა თქმა უნდა, გამოძახებისთვის.
ობიექტის სახელს და შემდეგ მეთოდს, რომელიც გვინდა რომ ამოქმედდეს, რომელიც არის print. Და როგორც ხედავთ, ამანაც იმუშავა. მომხმარებელი სახელად George დარეგისტრირდა და დამადასტურებელი კოდი გამოიგზავნა მისამართზე gmail.com. ამით უკვე დამტკიცდა ის, რომ სრული წვდომა გვაქვს წინა კოდთან, რადგან ეს ჩაუწერეთ. Inheritance სულ ეს არის, როდესაც შეგვიძლია გამოვიყენოთ წინა კოდი მეორეში, მაგრამ თან, რადგან ადმინისტრატორია, ჩვენ შეგვიძლია ხა დავამატოთ რაიმე ფუნქციონირება. Მაგალითად დავარქოთ რაიმე ჩვენ ფუნქციას. Demo მაგალითისთვის. Რატომ ტექსტი არაფერს არ წარმოადგენს დიდად, მაგრამ თუ ვიცით რომ ეს მეთოდი მუშაობს, ნებისმიერ სხვა მეთოდიც იმუშავებს. რასაც შევქმნით. Realurat ro kondes ak metodi romelis sashovelbas gazlos ro sva mokhvareblebi tsavshalat tu esi mushaobs isi tsi mushaobda da ekhlo tsalat amis gamotanat ekranze igivena ro tsert new admin magram ak shemtkhovashi vitsakhebt remove metods da shemdeg iqveba shen upleba gaqts tsashalo nebismere mokhvarebeli ახლა რო გადავხედოთ რა გავაკეთეთ, შევქმნით ჩვეულებრივი კლასი თავისი ობიექტით, რომელიც უკვე ახსნილი გვაქვს როგორ ხდება ყველაფერი, ჩვენ მეთოდი გამოიტანეთ ეკრანზე, ხოლო დღეს ვიდეო გავაკეთილი inheritance-ით. შევძელით რომ ახალ კლასში წინა კლასის ყველა კოდი შევიტანოთ ავტომატურად ამ ორი სიტყვის გამოყენებით და თან დავამატოთ ახალი მეთოდიც. თითქმის ყველაფერი ახსენით ერთი რაღაცის გარდა inheritance-ში, რომელიც არის ახალი პარამეტრების დამატება. ეს რო გავაკეთოთ წერტი შემდეგნაირად, ქნით კონსტრუქტორს ახლიდან. კონსტრუქტორში ვუთითებთ იგივე კოდს, რაც წინაზე. ვამატებთ რაც გვინდა. აქ უბრალოდ გვჭირდება ახლა ახალი მეთოდი, რომელიც ჩაშენებულია JavaScript-ში, მას ქვია super. ადვილი დასამახსოვრებელია. და აქ ვუთითებთ იმ პარამეტრებს, რომელიც გვინდა რომ წინა კოდიდან გამოვიტანოთ. რაც აქ მეუთითებთ. რაც უკვე დეკლარირებულია, ანუ ეს ყველა, ეს ჩვენი ახალი შექმნილი, ამიტომ ეს არ გვჭირდება. ესენი აქ ჩავწერთ უბრალოდ და ეგ არის. ეხლა ამას ჭირდება დეკლარება. წერტ this control panel. Address. პირდაპირ control panel დავაკოპირებთ. რა თქმა უნდა, object-ს რო ვქნით, მანდ უნდა მიუთითოთ control panel-ის ღირებულებაც. მოუსეთ კოდი ცვლილება მაგალითად. წვდომა აქვს კოდი ცვლილებასთან. როდესაც ვიძახებთ აი ამ ფუნქციას, თან მიუთითოთ. შენ უფლება გაქვს წაშალო ნებისმიერ მომხმარებელს და ჩვენი კონტროლ პანელი. ეს პარამეტრის მიუთითოთ. კონტროლ პანელი. და უბრალოდ შევამოწმოთ წვდომა თუ გვაქვს ახლა. პირდაპირ წვდომა თუ გვაქვს ამ პარამეტრებთან. მაგალითისთვის მივუთოთ username. მაგრამ პრობლემა რა არის? ჩვენ უნდა მივუთოთ აქ this. ეს დავაიწყოთ. და ეხა უკვე უნდა იმუშაოს ყველაფერმა. გევატანა. ხაზები გადმოვიტანოთ, ცოტა ჩანს. ბოლოში დავუწეროთ. ტესტისთვის გამოვიტანეთ გეო. და ეს რატო გავაკეთეთ? გვენახა პირდაპირ წვდომა თუ ქონდა ჩვენ წინა პარამეტრებთან ჩვენს ახალ კლასს. რომელიც ასეა. შეიძლება ცოტა რთული გადასაგებია inheritance-ი სხვა ვიდეო გაუთელებთან შედარებით, მაგრამ შევეცადე რომ დაწრულებით ამეხსნა თითოეული რაღაც რას ნიშნავს inheritance-ში და ამის შემდეგ ვიდეო გაუთელში უკვე ახსნით ჯენერატორებს და ამის შემდეგ უკვე დავიწყებთ პრაქტიკულ სამუშაოებს, რომელშიც გამოვიყენებთ ყველა იმ ცოდნას და შეიძლება ისეთი რაღაცეებიც ამოვიდეს, რაც არ გაგვივლია. და პრაქტიკული დავალებების შესრულების დროს ახალი რამე გავიოთ.
ანუ ფაქტიურად ეს არის ბოლოს წინა ვიდეო გავუთილი JavaScript-ის. მალე ვაყურებთ ამისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მომავალში ხვდებით.